Radio Imedis droit. Sakartveloshi 17 saati da 17 tsutia. Kalbatonebo da batonebo. Tkhovt miesalvat. Lasha Uchava. Radio Imedza. Gadatsema 17-17 is generaluri sponsoria Javrishvilis klinika Ophthalmology. Javrishvilis klinika Ophthalmology. Катарактис ფემტო ტექნოლოგია სოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9 გადაცემა 17-17-ის დროა. მე ლაშა უჩავა გახლავართ და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო საკითხებზე. მით უმეტეს მაშინ, როდესაც მოდის ზაფხულის სეზონი და ჩვენი კანის სტრუქტურა ბევრად უფრო ნათლად ჩანს და დაკურვების საგანიც ხდება ხოლმე. ხშირ შემთხვევაში როგორ უნდა მივიღოთ რუჩი, რა ტიპის გამონაყარი იჩენს ხოლმე ამ დროს თავს და როგორ უნდა მოუაროთ ამ ყველაფერს. ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ ექიმი დერმატოლოგი ქალბატონი ნინო სანოძე, რომელსაც მივესალმები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გადაცემაში მონაწილეობისათვის, ვინაიდან როგორც ყოველთვის ექიმებს ძალიან ესე ვთქვა დატვირთული გრაფიკი აქვთ და გამონახა დრო ჩვენთან სტუმრობისათვის. ნინო, მოგესალმებით და პირველი ტრადიციული კითხვა იქნება შემდეგი, რომ COVID-19 მა შექმნა თუ არა რაიმე გარკვეული პრობლემები პაციენტებთან ურთიერთობისას, ვინაიდან შესაძლებელია ისეთი გამოვლინება კანის სტრუქტურაზე, მას არანაირი არ ქონდა, თუმცა არსებობს გარკვეული სტატისტიკური მონაცემებიც, რომ სწორედ კანზე სხვადასხვა ტიპის გამონაყარით ვლინდებოდა ხოლმე აღნიშნული ვირუსი პაციენტებში და იყო ერთ-ერთი სიმპტომატიკა. მაგრამ მაინც კითხვა არის შემდგომი: შექმნა თუ არა ესე ვთქვათ კონსულტაციების თვალს საზრისით გარკვეული პრობლემები, ვინაიდან რიგი კლინიკები, ექიმები, სპეციალისტები გადასული იყვნენ ონლაინ კონსულტაციებზე და კანის ზედაპირზე, მაშინ როდესაც უნდა დავათვალიეროთ ჩვენ სხვადასხვა ტიპის გამონაყარი, ონლაინ კონსულტაცია ცოტათი ესე ვთქვა დისტანციური ეს კონსულტაციები რთულდება ხოლმე. რა ტიპის პრობლემები შექმნა და როგორ აგრძელებთ დღეს მუშაობას? მოგესალმებით, მადლობა თქვენს მოწვევისთვის. ამ პერიოდში პირველი პრობლემა, რაც COVID-მა შექმნა, ეს არის ის, რომ მომართვიანობა, რა თქმა უნდა, რაღაცა ეტაპზე შემცირდა, მაგრამ ყველაზე პირველი არის ის, რომ გამონაყარი, რომელიც არის ლოკალიზებული სახეზე, რა თქმა უნდა, ის იფარება პირბადით და პირველი კითხვა პაციენტებს, როგორც წესი, აქვთ ხოლმე შეიძლება მოიხსნა პირბადე ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ კანსრულად ჩვენ არ დავათვალიერებთ, ისე დიაგნოზის დასმა ძალიან რთულია. რაც შეეხება ონლაინ კონსულტაციებს, ესეც ერთ-ერთი პრობლემა არის, რადგანაც არ შეიძლება კანი დათვალიერდეს მხოლოდ რაღაცა ერთ პატარა მონაკვეთში. კანი უნდა დათვალიერდეს სრულად, რადგანაც შესაძლებელია კანის ერთ ადგილზე არსებულმა გამონაყარმა, ესე რომ ვთქვათ, მიიღოს ესეთი გავრცელებული ფორმა და პაციენტი მას ვერ აღიქვამდეს როგორც პრობლემას და ჩვენ ამ დროს ის გვიცვლიდეს საერთოდ დიაგნოზს. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც კანზე არის გამონაყარი, არის ლორწოვან გარსეც და მოგეხსენებათ ამ დროს ონლაინ კონსულტაცია საკმაოდ რთულია. არის მარტივი შემთხვევები, როდესაც ისეთი ბანალური შემთხვევა მე როგორც არის აი მოვლასთან დაკავშირებით, ის რა თქმა უნდა შესაძლებელია და მაგ კუთხით ჩვენ საკმაოდ აქტიურად ჩავერთეთ აი ამ პროცესში. რა შეეხება ეს COVID-19-ის გამოვლინებას, საქართველოში ესეთი მომენტი რამდენადაც მე ვიცი არც დაფიქსირებულა, თუმცა კანის მხრივ არის ძალიან ბევრი გამოვლინება, ესე რომ ვთქვათ, თვითონ ამ დაავადების, როდესაც ასიმპტომურად ჯერ გამოჩნდა კანზე გამონაყარი და მხოლოდ შემდგომ წამოვიდა უკვე COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები. ძალიან დიდი მადლობა და რაც მნიშვნელოვანია, ხშირ შემთხვევაში
სამედიცინო სფეროში და განსაკუთრებით ჩინურ მედიცინაში არის ხოლმე ესეთი გამონათქვამი, რომ კანი ეს გახლავთ ორგანიზმის სარკე და ორგანიზმში მიმდინარე ფაქტიურად ყველა პროცესი ეს გამოვლენა ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე კანზე. შეიძლება იყოს კუჭნაწლავის ტრაქტი, შეიძლება იყოს გარკვეული ალერგიული რეაქციები, მათ შორის ჰორმონალური დისბალანსის გამოვლენა ხომ. ძირითადად საქართველოში რა ტიპის გამონაყარი ხდება და რომელ სპეციალისტებთან გიწევთ ხოლმე უფრო მეტად, ესე ვთქვათ, თანამშრომლობა აი ამ კუთხით, ანუ გადამისამართება შემდგომში პაციენტების, ვინაიდან კანზე გამონაყარი სხვადასხვა ორგანოთა სისტემის, ესე ვთქვათ, გამოვლინება თუ ჩავთვლით, ეს არის ერთგვარი აისბერგი და ჩანს კანზე მხოლოდ მხოლოდ მწვერვალი, ხომ? თუმცა რიგ შემთხვევებში შიგნით ორგანიზმში არის სხვადასხვა სისტემები მოსაგვარებელი და სამკურნალო. ესეთი სტატისტიკა, როგორც ესეთი სამწუხაროდ არ არის ესე, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში აი კონკრეტულად რაიმე შინაგან დაავადებების თანხლები, ესე რომ ვთქვათ, როგორი რომელი დაავადებები, აი დერმატოლოგიური, აი ესე რომ ვთქვათ, ცოტა გამიჭირდება მაგასთან დაკავშირებით. თუმცა ძალიან ბევრი დაავადება ხშირ ჩვენ შემთხვევაში არის აუტოიმუნური, შესაბამისად ძალიან ხშირად გვიწევს კრინოლოგებთან ერთად, ძალიან ხშირად გვიწევს გინეკოლოგებთან ერთად, ნევროპათოლოგებთან ერთად და რა თქმა უნდა გასტროენტეროლოგებთან ერთად, ესე რომ ვთქვათ, მართვა ამ პაციენტების. ძალიან დიდი მადლობა და ყველაზე ისეთი ესე ვთქვათ, გარდატეხის ეგრეთ წოდებულ მომწიფების პერიოდში ყველაზე დიდი პრობლემა თინეიჯერულ ასაკში გახლავთ ხოლმე აკნე, რომელიც ხშირ შემთხვევაში რატომღაც პაციენტებს გონიათ, რომ მარტივად მოსავლელი არის და ალბათ დამეთანხმებით თქვენ პრაქტიკაში ხშირი ყოფილა ისეთი პაციენტები, რომლებიც თვითმკურნალობით ცდილობენ გარკვეულად ამ აკნეს პრობლემების მოგვარებას, მაგრამ ამან შეიძლება პირიქით უფრო გაამწვავოს პროცესი და გარკვეული კებიც კი დატოვოს შემდგომში კანზე, რაც გარკვეულწილად რა თქმა უნდა დისკომფორტს ქმნის, ხო, პაციენტის. რა არის აკნე და როდის უნდა მიმართონ პაციენტებმა ექიმებს, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში ასევე თინეიჯერულ ასაკს რომ დაუბრუნდეთ, აი მშობლები თვლიან, რომ აი გარდატეხის პერიოდი არის და ამით დასრულდება ყველაფერი. ამით დასრულდება ყველაფერი თუ მაშინვე უნდა მიმართონ აუცილებლად ექიმ სპეციალისტს? რაც შეეხება აკნეს, სწორედ ეს დაავადება არის, რომლის დროსაც ჩვენ ხშირ შემთხვევაში გვჭირდება ხოლმე ჰორმონალური სისტემის გამოკვლევა, თუ კი ეს არის ცოტა უფრო მოზრდილ ასაკში. თვითონ რაც შეეხება რა არის აკნე, ეს არის ცხიმოვანი ჯირკვლების დისფუნქციის გამო წარმოქმნილი პრობლემა, ესე რომ ვთქვათ, და ის ხშირ შემთხვევაში მაინც მოზარდობის ასაკში ვლინდება. ამ პერიოდში ეს გამოვლინება ნორმალურია, რადგანაც აი ამ თინეიჯერულ ასაკში ხდება სწორედ სქესობრივი მომწიფება, რის ფონზეც მომატებული, ესე რომ ვთქვათ, ჰორმონალური სტატუსი, ესე რომ ვთქვათ, უკვე აპროვოცირებს ამ ცხიმოვანი ჯირკვლების მუშაობას, ანუ აძლიერებს მას, გამოიყოფა მეტი რაოდენობით ცხიმი, ჩნდება კომედონები კანზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველ ეტაპზე, აი მოზარდ ასაკში, ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორი მოვლა. სწორი მოვლის ფონზე ეს დაავადება, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მარტივად თავისითვე გადის. მაგრამ ჩვენ გვხვდება უკვე მოგვიანებითი აკნე, რომლის დროსაც უკვე ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ ჰორმონალური სფეროს გამოკვლევა, მნიშვნელოვანია ხო არ არის გასტროენტეროლოგიური პრობლემები და უკვე მამის მიხედვით იგეგმება მკურნალობა, რადგანაც მკურნალობა არის მოდენიმე ფაზიანი, ესე რომ ვთქვათ, პირველი, რომელიც გულისხმობს მხოლოდ მოვლას, არის ანტიბიოტიკო თერაპია, არის ესე რომ ვთქვათ, უფრო ესეთი რეტინოიდებით მკურნალობა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს პირველი სწავლისა უნდა მოხდეს და დაიგეგმოს დერმატოლოგის მიერ, თუ რომელ ეტაპზე რომელი ტიპის მკურნალობა ესაჭიროება პაციენტს. ლაქები, როგორც ესეთი, ჩნდება ნებისმიერი ანთებითი პროცესის შემდგომ. როდესაც არის კანზე სხვადასხვა პაპულოპუსტულოზური გამონაყარი, ეგრეთ წოდებული ჩირქოვანი გამონაყარი,
მისი ალაგების შემდგომ ლაქის დატოვება ბუნებრივია, თუმცა ის მალევე თვითონვე გადადის. ზაფხულის პერიოდში, როდესაც ფიქრობენ, რომ ეს მზე აქრობს გამონაყარს, აი ამ ყოფილ კერას, ესე რომ ვთქვათ, განსაკუთრებით მეტად ტვირთავენ აი ამ ნამზეურით, რაც იწვევს პირიქით უფრო მეტ პიგმენტაციებს და ლაქების წარმოშობას. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ გვექნება აუცილებლად ეგრეთ წოდებულ ნამზეურზე, რუჯზე, საუბარი აუცილებლად გადაცემის შემდგომ ნაწილში. ჩვენ რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ დაბრუნდებით. თემა საკმაოდ აქტუალური და საინტერესო არის, ასე რომ არ გადართოთ, დაგველოდეთ ტალღაზე FM 105.9 დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა, თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს, გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ, ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმეზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი, კატარაქტის ფემტოტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და ტრადიციულად გადაცემა 17-17-ის დროის ჯანმრთელობის დროა და დღეს ჩვენ საუბრობთ ძალიან აქტუალურ საკითხზე. ეს არის კანი და მისი პრობლემები. კანი, ეს როგორც იცით, არის ყველაზე ისეთი ხილვადი ორგანო, თუ შეიძლება მას ესე დავარქვათ, რომელიც ხშირ შემთხვევაში მოიხსენიება მედიცინაში როგორც ორგანიზმის სარკები, ვინაიდან ორგანიზმში მიმდინარე პროცესები ხშირ შემთხვევაში კანზე სხვადასხვა ტიპის გამონაყარით წარმოიქმნება ხოლმე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ამ საკითხებთან დაკავშირებით გახლავთ ექიმი დერმატოლოგი ქალბატონი ნინო სანოძე, რომელსაც კიდევ ერთხელ მოესალმები და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გადაცემაში მონაწილეობისათვის. ნინო, ჩვენ მეტნაკლებად ვისაუბრეთ აკნეზე და მის პრობლემებზე, თუმცა ძალიან ხშირია ხოლმე, მე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ სმენელისთვის უფრო, ესე ვთქვათ, აქტიური გახდეს უფრო მეტი ყურადღების მიქცევა კანის პრობლემებზე, ვინაიდან როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხშირ შემთხვევაში დაგვიანებული მოდის ხოლმე პაციენტი და რაღაც გარკვეული, ესე ვთქვათ, უფრო მეტი ჩარევა ჭირდება ხოლმე, ხო? ხშირ შემთხვევაში მსგავსი ტიპის პრობლემებით პირველი ეტაპისთვის მიმართავენ ხოლმე კოსმეტოლოგებს და არა დერმატოლოგებს, თუმცა არსებობს დერმატოლოგიაში დერმატოკოსმეტოლოგია, ხო, ესეთი მიმდინარეობა, მაგრამ არსებობს ცალკეული კოსმეტოლოგიური კაბინეტები, რა დროსაც ხდება მექანიკური ჩარევა იგივე აკნეზე ან სხვა რაიმე ტიპის გამონაყარზე. რამდენად მიზანშეწონილი არის ეს და რა შეიძლება შემდგომში აი ამ მექანიკურმა გახისიანებებმა გამოიწვიოს პაციენტთან? უპირველეს ყოვლისა, ეს მექანიკური ჩარევა არის საჭირო თუ არა, უნდა გადაწყვიტოს დერმატოლოგმა, იმიტომ რომ არის რიგი შემთხვევები, რომლის დროსაც შეიძლება, ესე რომ ვთქვათ, დაინიშნოს ესე რომ ეს მექანიკური ჩარევა, მაგრამ ესეც არ უნდა იყოს არცერთ შემთხვევაში ტრავმული. რადგანაც არსებობს სხვადასხვა პრეპარატები, რისი შედეგად, ესე რომ ვთქვათ, მექანიკური ჩარევის გარეშე სრულად ხდება კანის გადაწმენდა, ესე რომ ვთქვათ, იგივე აკნეს დროს. შესაბამისად აბსოლუტურად აღარ გვჭირდება ხოლმე მექანიკური ჩარევა. რაც შეეხება იგივე სახის წმენდას, რასაც ეძახიან, ეს შეიძლება, ანუ გამპირიქით, ანუ როდესაც არ არის ესე რომ ვთქვათ ჩირქოვანი გამონაყარი, სწორედ ამ შვიდ პერიოდში, იმისათვის რომ ეს ეპიდერმისის მკვდარი უჯრედები მოშორდეს, დარბილდეს კანი, ანუ უფრო კოსმეტოლოგიური კუთხით ესე რომ ვთქვათ დაინიშნოს, მაგრამ ესეც რა თქმა უნდა უნდა გადაწყვიტოს უკვე მკურნალმა ექიმმა და სპეციალისტმა.
ძალიან დიდი მადლობა და ძალიან საინტერესო არის ასევე თქვენ ახსენეთ ავტოიმუნური პროცესებით მიმდინარე დაავადებები კანის და ერთ-ერთი ესე ვთქვათ დაავადება რომელიც ასევე შესაძლებელია გარკვეულწილად ენდოკრინოლოგიასთან იყოს მიფმული ენდოკრინულ სხვა პათოლოგიებთან ეს გახლავთ ფსორიაზი რომელიც არც თუ ისე იშვიათი გახლავთ უკვე ბოლო პერიოდის ბოლო პერიოდში ხომ თუ ვთქვათ ადრეულ ესე ვთქვათ 90-იან წლებშიც იგივე შესაძლებელია ფსორიაზის გამოვლინება უკვე ზრდასრულ ასაკში ვლინდებოდიყო ხოლმე უპირატესად დღესდღეობით ბავშვთა ასაკშიც ხდება ხოლმე ეს სტატისტიკური მონაცემების ესე ვთქვათ გაზრდა შეიძლება იყოს დაკავშირებული კულტურასთან რომელიც ნიშნავს იმას რომ ექიმთან მიმართვიანობა გაიზარდა უფრო მეტად, თუმ ეს შესაძლებელია იყოს იმ პროცესებთან დაკავშირებული, რომელსაც ქვია ავტოიმუნური პროცესების მზარდობა სხვადასხვა ეკოლოგიური პრობლემების გამო მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც. ნებისმიერი დაავადება, ესე რომ ვთქვათ, კანის დაავადება, ესე რომ ვთქვათ, გახშირდა ბოლო წლების განმავლობაში და გაახალგაზრდავდა უფრო, ესე რომ ვთქვათ. მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ კონკრეტულად ფსორიაზი არის რაღაცა მხოლოდ ერთი მიზეზის გამო წარმოქმნილი. ეს არის მულტიფაქტორული დაავადება, რომლის განვითარების დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ძალიან ბევრ ფუნქციას, ესე რომ ვთქვათ. მას ასევე ახასიათებს მემკვიდრული განწყობაც და ესე ცალსახად რო ვთქვათ, რომ მხოლოდ ან ჰორმონალური, მხოლოდ ან გასტროენტეროლოგიური პრობლემებით ჩნდება, ესე ვერ ვიტყვით. მას პირველ რიგში მნიშვნელოვანია ფსორიაზის დროს მოხდეს სრული გამოკვლევა პაციენტის. ეს იქნება ვიტამინების ნაკლებობა, დაუშვათ რაღაცა დეფიციტი. ეს არის დაუშვათ რაიმე ნერვული სტრესი და რაიმე ნევროპათოლოგიური პრობლემა. ეს არის ჰორმონალური პრობლემა თუ გასტროენტეროლოგიური. აუცილებლად უნდა მოხდეს ამის გამოკვლევა და აი ამ მიზეზის მოხსნა და შესაბამისად უკვე შესაბამისი მკურნალობა შემდგომ. ძალიან დიდი მადლობა და გასტროენტეროლოგიას ჩვენ ძალიან ხშირად შევეხეთ ესე ვთქვათ გადაცემის დასაწყისიდანვე და ერთ-ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა რომელიც გასტროენტეროლოგებისთვისაც არის გარკვეულწილად ალერგოლოგებიც მოიცავენ ესე ვთქვათ ამ საკითხს და რა თქმა უნდა პედიატრები ეს გახლავთ ცელიაკია ხო რომელიც საკმაოდ გავრცელებული არის ბოლო პერიოდის განმავლობაში და ამ დროსაც შეიძლება იყოს გარკვეული ტიპის გამონაყარი ანუ მაშინ როდესაც ვთქვათ კიდე ლაქტოზის აუტანლობა არის ან რომელიმე სხვა პროდუქტების მიუღებლობა ამ დროს ერთვება დერმატოლოგი გარკვეულწილად ესე ვთქვათ აი ამ ტიპის გამონაყარის მოწესრიგება მოგვარებაში თუ ჯერჯერობით პირველ ეტაპზე უნდა მოგვარდეს აუცილებლად პედიატრისა და ალერგოლოგის მიერ აღნიშნული პრობლემა ეს საკმაოდ დაავადება ის მოსახლეობის 1%-ს აზიანებს და ის შეიძლება განვითარდეს ესე რომ ვთქვათ საკმაოდ ადრეულ ასაკშიც. ანუ შესაძლებელი არის პრინციპში მოხდეს როგორც ადგილობრივი ესე ვთქვათ მკურნალობა მაინც გამონაყარი სტატუსის შესამცირებლად დერმატოლოგისგან, მაგრამ ძირითადი პრობლემა მაინც ეკუთვნის გასტროენტეროლოგებს, ხო? და ხშირ შემთხვევაში აი მაგალითად ძალიან კი ძალიან მოდური გახდა ბოლო პერიოდში გლუტენ ფრი ანუ გლუტენის გარეშე ესე ვთქვათ საკვების მიღება რომელსაც აბრალებენ ხოლმე ცელიაკიის განვითარებას თუმცა გლუტენით მდიდარი საკვები აქამდეც გვხვდებოდა ხოლმე ჩვენ ჰიპერმარკეტებში და ყოველდღიურ რაციონში გამოვიყენებდით მაგრამ ეს პრობლემა არ იყო და ალბათ მე დაგეთანხმებით თქვენ რომ ავტოიმუნური პროცესების ესე ვთქვათ მზარდობა მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც გამოიწვია მსგავსი პრობლემების უფრო მეტად გამოჩენა, ხო? მე სანამ გადავალთ ესე ვთქვათ შემდეგ კითხვებზე, ძალიან საინტერესო იქნება ასევე კითხვა იგივე ფსორიასთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც მსგავსი ტიპის პაციენტებს უნდა თხოლმე მზის რუჯის მიღება, ხო? იმიტომ რომ არსებობს თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ გარკვეული პათოლოგიები, რა დროსაც ვთქვათ მზისხივები ნამდვილად თავისი სასარგებლო არის თავისი თვისებებიდან გამომდინარე, მაგრამ არსებობს ასევე გარკვეული დერმატოლოგიური პრობლემები
ფორმები, რომლებიც პირიქით, ესე ვთქვათ, ზისხივებმა შეიძლება უფრო მეტად გაამწვავოს ეს პრობლემა და შემდგომში ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, დიდი ჩარევა მოუწიოს დერმატოლოგებს. რაც შეეხება მზესთან ურთიერთქმედებას და კანის დაავადებებს, პირველ რიგში, რადგან ჩვენ საუბრობთ ახლა ფსორიაზე, ფსორიაზის შემთხვევაში, უმრავლეს შემთხვევაში, ზღვის და მზის აბაზანები საკმაოდ დადებითად მოქმედებს და ჩვენ გვაძლევს რემისიებს, ეგრეთ წოდებულ ნათელ პერიოდებს, გვიხანგრძლივებს ამ პერიოდებს, რომლის დროსაც პაციენტი თითქმის არ მკურნალობს და აქვს, ესე რომ ვთქვათ, ნათელი პერიოდი არ აქვს მას გამონაყარი და შესაბამისად არ აქვს ამის გამო გამოწვეული დისკომფორტი. Თუმცა არის რიგი დაავადებები, როგორიც არის იგივე სოკოვანი ინფექციები, სტრეპტოსტაფილოდერმიები, ან ჩირქოვანი დაავადებები, რომლის დროსაც ზღვის და მზის აბაზანები მას აპროვოცირებს, რადგანაც მომატებული ტენიანობა და ცხიმიანობა, ესე რომ ვთქვათ, ამ დაავადებას მეტად ამწვავებს და ხელს უწყობს განვითარებაში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რამოდენიმე წუთში დავბრუნდებით ისევ და ისევ რეკლამის შემდგომ და ვისაუბრებთ უკვე არამხოლოდ კანის, არამედ თმისა და ფრჩხილის სტრუქტურის პრობლემებზეც, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის აღნიშნულ სეზონზე და ხშირ შემთხვევაში გაზაფხული და მისი მიწურული, ესე ვთქვათ, არის სწორედ ამ პრობლემების წარმომჩენი სეზონი. როგორ უნდა მოუაროთ კანს, თმას და ფრჩხილს და როგორ უნდა მივიღოთ სწორად რუჯი იმისათვის, რომ არ დავაზიანოთ ჩვენი კანის სტრუქტურა. ამ თემაზე უკვე შემდგომ ბლოკში ვისაუბრებთ დროებით. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქტივდათ ხერხემალი ან ვერშველი სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმეზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ფემტოტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში ტალღაზე FM 105.9 დღეს ორშაბათია და ტრადიციულად გადაცემა 17-17-ის დროით ჯამთობის დროა მე ლაშა უჩავა გახლავართ და დღეს ჩვენ საუბრობთ ძალიან საინტერესო საკითხზე ეს გახლავთ კანი და მისი პრობლემები თუ როგორ უნდა მოუაროთ კანზე არსებულ გამონაყარს როდის უნდა მიმართოთ ექიმ სპეციალისტს და რა ზემოქმედება აქვს კანზე მზეს რომლის სეზონიც ახლა აქტიურ ფაზაში შედის და ხშირ შემთხვევაში თინეიჯერებიც და არა მხოლოდ თინეიჯერებიც ძალიან ხშირად მიმართავენ ნარუჩს, ესე ვთქვათ, ისეთი დღის ისეთ პერიოდში, როდესაც ეს მავნებელი არის ჩვენი ორგანიზმისათვის და მათ შორის რა თქმა უნდა კანისათვის. და სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ექიმი დერმატოლოგი ქალბატონი ნინო სანოძე, რომელსაც კიდევ ერთხელ მივესალმები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გადაცემაში მონაწილეობა ისათვის. ნინო, ჩვენ ვისაუბრეთ მეტნაკლებად კანის სხვადასხვა ტიპის გამონაყარზე და დაავადებებზე, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ ქალბატონებისათვის პრინციპში ბოლო პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ მამაკაცები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ უკვე თმის სტრუქტურას და მისი ჯანსაღეს და ხშირ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, მიმართავენ ხოლმე უფრო მეტად გადანერგვის, ესე ვთქვათ, საშუალებებს. რამ შეიძლება გამოიწვიოს ზოგადად თმის ცვენის პრობლემები და არსებობს ასევე სხვადასხვა ტიპის თმის ცვენა, ხო? ეს შეიძლება იყოს ბუდობრივი, ეს შეიძლება იყოს დიფუზური და ასე შემდეგ. რა დაავადებებს თან არის ის უფრო მეტად დაკავშირებული და რა ტიპის მკურნალობა არსებობს დღესდღეობით საქართველოს, ესე ვთქვათ, სამედიცინო სფეროში? სწორედ აი ამ თემაზე ვისაუბრეთ აი წინა ჩართვაში, რომ ეს მჭიდროდ არის ავტოიმუნურ დაავადებებთან კავშირში. ალოპეცია არის რამოდენიმე სახის, თმაგაცვენილი კერით ხშირად მოგმართავენ, მაგრამ პირველი რაც აუცილებელი ამ დროს უნდა მოხდეს დიფერენციაცია, ეს თმაგაცვენილი კერა
არის ბუდობრივი ალოპეცია, ეს არის ტრავმის ფონზე განვითარებული თმაგაცვენილი კერა, თუ ასე შემდეგ არსებობს ტოტალური ალოპეცია, რომლის დროსაც საერთოდ კანი საფარველი, ესე რომ ვთქვათ, საერთოდ თავისუფალია თმისგან და ეგრეთ ეს გავრცელებული, ესე რომ ვთქვათ, მამაკაცური ტიპის გამელოტება, ანდროგენული ტიპის გამელოტება, რომელიც ზოგჯერ ქალების შემთხვევაშიც გვხვდება. Იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია სწორი დიაგნოსტირება და უკვე შემდგომ დაგეგმვა შემდგომი მკურნალობის. Ძალიან დიდი მადლობა და ხშირ შემთხვევაში მსგავსი ტიპის, ესე ვთქვათ, პრობლემები მაშინ, როდესაც არა მხოლოდ თმაზე ვითარდება, არამედ რიგ შემთხვევებში კანზეც აქვს გარკვეული სიმპტომატიკა და ასევე ფრჩხილებზეც, არის ხოლმე, როგორც ვთქვათ, ენდოკრინულ პათოლოგიებთან დაკავშირებული, ანუ იგივე ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევასთან დაკავშირებით, ასევე ძალიან ხშირად სხვადასხვა ნუტრიენტებისა და ვიტამინების დეფიციტის გამო და დღესდღეობით ძალიან პოპულარული არი მაგალითად D ვიტამინზე საუბარი ამ კუთხით, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოში მისი პანდემია, დეფიციტის პანდემია არსებობს, ესე ვთქვათ, და თითქმის ყველა ადამიანს აქვს D ვიტამინის დეფიციტი. რამდენად შესაძლებელი არის მხოლოდ აი მხოლოდ ერთი, ანუ D ვიტამინის დეფიციტის გამო მოხდეს სხვადასხვა ტიპის დარღვევები, როგორც თმაზე, ასევე კანზე, ასევე ფრჩხილის სტრუქტურაზე და რამდენად ხშირად გვხვდებათ პრაქტიკაში აღნიშნული შემთხვევები? მოგეხსენებათ, რომ D-ვიტამინის ღრმა დეფიციტი, როგორც ესეთი, მარტო პრობლემებს კანზე არ იწვევს. იქ შეიძლება იყოს მომატებული ოფლიანობა, სისუსტე და ასე შემდგომ. ანუ კანზე არსებული პრობლემებით, როდესაც მოგმართავენ, ეს იქნება დაუშვათ ფრჩხილის დესტრუქცია, ანუ დეფორმაცია, თუ კანის სიმშრალე სიტყვაზე, ან რაღაცა თმის ხარისხის გაუარესება, აქ მარტო D ვიტამინზე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, აქ უნდა მოხდეს სრულად გამოკვლევა და დანარჩენი ეს ელექტროლიტების, ვიტამინების და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია მაგ დროს გამოირიცხოს, ხო არ არის ფარისებრი ჯირკვლის რომელიმე დაავადება და უკვე შემდგომ ესე ცალსახად მხოლოდ D ვიტამინის დეფიციტით მიმდინარე ესე კანის დაავადებები, როგორც წესი, არ გვხვდება. Თუმცა, როდესაც მოდის პაციენტი მაგალითად ჰიპერჰიდროზით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში აუცილებლად ვიკვლევთ D ვიტამინს. Ახლა თქვენ ძალიან საინტერესო საკითხს შეეხეთ, განსაკუთრებით ამ სეზონზე, რომელსაც ჰქვია ჰიპერჰიდროზი, ანუ ჭარბი ოფლიანობა, რომელიც ესე ვთქვათ, ბევრი ადამიანის ჩივილი არის და არა მხოლოდ ზრდასრულების, არამედ ხშირ შემთხვევაში მშობლები უჩივიან ბავშვებთან დაკავშირებით აღნიშნულ პრობლემასაც. და როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი მიზეზი შესაძლებელია, რა თქმა უნდა, იყოს D ვიტამინის დეფიციტიც, თუმცა მისი გამომწვევი ასევე შეიძლება იყოს სხვადასხვა დაავადებების მიმდინარეობა ასევე ორგანიზმშიც. თუ არსებობს დღესდღეობით რაიმე ტიპის პრეპარატები, რომელიც შესაძლებელი არის იყოს გამოყენებული ჰიპერჰიდროზის დროს, ანუ ჭარბი ოფლიანობის დროს, თუ ის არ არის გამოწვეული რომელიმე, ვთქვათ, კონკრეტული ნუტრიენტის დეფიციტით, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ეგრეთ წოდებული ესენციური ჰიპერჰიდროზი, ანუ მაშინ, როდესაც მიზეზი უბრალოდ ვერტ კინდება. ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის, ალბათ დამეთანხმებით, რომ ნაწილობრივ ნევროპათოლოგის ჩართვაც იყოს ხოლმე აუცილებლად საჭირო, იმიტომ რომ ნერვული სტატუსი იყოს გაწონასწორებული, თუმცა რიგ შემთხვევებში ეს დახმარებაც, ანუ ნევროპათოლოგის დახმარებაც არ არის ხოლმე, ესე ვთქვათ, 100%-იანი გარანტი ჭარბოფლიანობის შემცირების. რა ტიპის მკურნალობა ხდება დღესდღეობით ამ დაავადების კუპირებისათვის? როგორც უკვე აღნიშნეთ, არის პირველადი და მეორადი, ესე რომ ვთქვათ, ჰიპერჰიდროზი, რომლის დროსაც გვაქვს ესეთი მომატებული ჭარბოფლიანობა. პირველადი უკვე ვთქვით, რომ ეს შეიძლება იყოს საერთოდ უმიზეზო დამოცენებული, რომელიც ხშირად მოზარდობის ასაკში გვლინდება ხოლმე და განსაკუთრებით ლოკალურად, ანუ ეს არის იღლიების არე, ხელის და ფეხის გულები, სადაც უფრო მეტად არის კანი დატვირთული საოფლე ჯირკვლებით და შესაბამისად აქ უფრო მეტი არის ეს ოფლიანობა. და არსებობს მეორადი, ესე რომ
ვთქვათ, რომელიც არის უკვე სხვადასხვა მიზეზის გამო გამოწვეული, უკვე ვთქვით, როგორც ენდოკრინოლოგიური პათოლოგიებით, ასევე ნევროლოგიური პრობლემით შეიძლება იყოს გამოწვეული, არასწორი ცხოვრების რიტმით და ასე შემდეგ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უნდა მოიხსნას ყველა ეს მიზეზი, ასევე უნდა შევუწყოთ ხელი სწორი ჰიგიენით, სეზონური ტანსაცმლით, ანუ ეს ყველაზე მარტივი გზებია იმისათვის, რომ მოხდეს აი ამ ჭარბოფლიანობის შემცირება. Ასე მრავალფეროვნება გვაქვს საკმაოდ ისეთი ანტიპერსპირანტების და ასე შემდეგ. Თუ ეს მარტივი ხერხები არ შველის, უკვე შემდგომ გადავდივართ, არის ბოტულოტოქსინით ხდება, ესე რომ ვთქვათ, ამ ნერვული დაბოლოებების დათრგუნვა, რის ფონზეც ხდება შემცირება. ეს არის დაახლოებით 20-წუთიანი პროცედურა, რომელსაც აუცილებლად დერმატოკოსმეტოლოგია ასრულებს და ეს სადღაც წელიწადში ერთხელ ჭირდება ხოლმე. Არის უკვე ანტიქოლინერგული, თუ ესეც არ შველის, უკვე შემდგომ ანტიქოლინერგულ პრეპარატებს ნიშნავენ და ასევე არსებობს კიდევ ბოლო ვარიანტი, უკვე ოპერაციული ჩარევა, მაგრამ ეს ზუსტად აი ამ თანმიმდევრობით უნდა დაიგეგმოს. Ანუ ჭარბიოფლიანობის დროს ბოტულოტოქსინი, ეს გახლავთ იგივე მსმენელისთვის, რომ ვთქვათ ბოტოქსი, დიახ, რაც მასებისთვის არის უფრო მეტად ცნობილი, თუმცა ასევე, როგორც აღნიშნეთ, შესაძლებელი არის ქირურგიული მკურნალობის საბოლოო ეტაპი გახლავთ ქირურგიული მკურნალობა, ანუ საოფლე ჯირკვლების მოცულობა, ხო? რა თქმა უნდა, უმჯობესია თუ არ დაჭირდება, ვინაიდან ნებისმიერი ქირურგიული მკურნალობა, რაც არ უნდა მარტივი პროცედურა იყოს ეს შესასრულებლად, მაინც გარკვეულწილად სტრესია და დამთრგუნველი არის პაციენტისათვის, ხო? თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ასევე, მე არ შემიძლია არ შევე, ხო, სეზონურად, ესე ვთქვათ, რუჩს, რომელიც ძალიან აქტუალური არის ეხლა უკვე დაწყებული ამ პერიოდისათვის, მით უმეტეს COVID-19-ისგან, ესე ვთქვათ, ნაწილობრივი გათავისუფლება მოხდა საქართველოს მოსახლეობის და 15 ივნისიდან მათ აქვთ შესაძლებლობა, ესე ვთქვათ, შიდა ტურიზმის განვითარების და ვინაიდან ზღვის სანაპირო და კონკრეტულად აჭარა მწვანე ზონათ არის გამოცხადებული COVID-19-თან მიმართებაში, ალბათ იქნება იმის, ესე ვთქვათ, რაღაცა ლოგიკური მოსაზრებაც, რომ აჭარაში ძალიან ბევრი დამსვენებელი, ქართველი დამსვენებელი იქნება წელს და შესაბამისად მნიშვნელოვანი არის ის, რომ იცოდ ეს ადამიანებმა სწორად როგორ უნდა მიიღონ მზის რუჯი, ანუ ნარუჯი, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, აი ჩვენ შევეხეთ მეტნაკლებად D-ვიტამინს და ვიცით, რომ D-ვიტამინის აქვს ჰორმონის სტატუსიც, იქედან გამომდინარე, რომ სწორედ კანზე მსისხივების, ესე ვთქვათ, ურთიერთქმედებით ხდება ორგანიზმში მისი გამომუშავება. რა დროს ხდება D-ვიტამინის გამომუშავება უფრო მეტად აქტიურად და არი თუ არა ამისთვის აუცილებელი მივეფიცხოთ შუადღის მზეს, მაშინ როდესაც, ესე ვთქვათ, ინფრა წითელი სხივები ბევრად უფრო აქტიურია და ამას შეიძლება პირიქით დააზიანოს ჩვენი კანის სტრუქტურა და არა მხოლოდ კანი, არამედ ორგანიზმში გარკვეული პათოლოგიური ცვლილებები გამოიწვიოს. რაც შეეხება D-ვიტამინს, მოგეხსენებათ მისი, ესე რომ ვთქვათ, მიღება აუმჯობესებს გონება განწყობილებას, ასე რომ ვთქვათ, როცა გამომუშავდება ორგანიზმში და აუმჯობესებს ზოგადად ძალიან ბევრ პროცესს თვითონ ორგანიზმში. მისი გამომუშავება ხდება უფრო დილით ადრე. რაც შეეხება შუადღის მზეს, ის რა თქმა უნდა უკუნაჩვენებია. ამ დროს ძალიან ბევრი პათოლოგიური პროცესი შეიძლება გააქტიურდეს. იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ სწორი ნამზეური, პირველ რიგში უნდა დავადგინოთ, თუ რა ტიპის კანი გვაქვს, ეს არის მშრალი თუ ცხიმიანი, და იმის მიხედვით უნდა შეირჩეს უკვე მზისგან დამცავი ფაქტორიანი, ესე რომ ვთქვათ, საცხი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განსაზღვროთ, თუ რა ტიპის კანი არის, ეს არის პირველი, მეორე ტიპი, თუ დავუშვათ რომელიმე სხვა, მე უფრო კარგად ავხსნი. ადამიანები, რომლებსაც აქვთ ძალიან თეთრი კანი, ღია ფერის თვალები, ღია ფერის თმა, ეს განეკუთვნება პირველ, მეორე ტიპს კანის და ისინი განსაკუთრებით სიფრთხილით უნდა მოეკიდნენ ნამზეურს, რადგანაც მათ ხშირ შემთხვევაში აქვთ მომატებული ხალებიც და
ეს ყველაფერი ესე რომ ვთქვათ მზის ფონზე შეიძლება პროვოცირდეს ან რაღაცა ესეთი ასაკშიც უკვე ცუდი სახე მიიღოს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში თუ დადგინდეს თუ რა როგორი SPF-ით ესე რომ ვთქვათ მივიღოთ მზისგან დამცავი ფაქტორით მივიღოთ რუჯი. იმისათვის რომ კანი იყოს სრულად დაცული. Garda am Satzchebisa, Zalem Nishnovania, Didiraudenobit, Sitchebis Micheba, da kide Werthel, Namzeuri, Dilit, Zalian Adre, Anuda, Chlovit, Tertmetsa, Tamde Maximum, da Schemtgom, Muket, Rismeure, Nachhevasche, Hutisa, Tischemtgom. Ძალიან დიდი მადლობა და ეს რა თქმა უნდა უმჯობესი არის იმისათვის რომ კანის სტრუქტურა არ დაბაზიანოთ და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის იმისათვის რომ შენარჩუნება მოხდეს შემდგომში ნამზეურის ვინაიდან არ ხდება კანის დამწრობა არც მისი ესე ვთქვა აქერცვლა საბოლოო ჯამში და არ მოხდება ისეთი დაზიანებების მიტანა რაც ძალიან ხშირია ხოლმე ზაფხულის სეზონზე ალბათ დამეთანხმებით და მე მინდა დავუბრუნდე ისე ერთი კითხვა ხოთ ესე ვთქვათ ჰიპერჰიდროს ანუ ჭარბოფლიანობას თქვენ ანტიპესპერანტები ახსენეთ რომელიც მრავლად არის დღესდღეობით საქართველოს ბაზარზე როგორც ფარმაცევტულ ქსელებში ასევე მარკეტებში წარმოდგენილი და ესე ვთქვათ ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებული მითითება არის ხოლმე ეტიკეტზე რომ ის არ შეიცავს ალკოჰოლს ან ის არ შეიცავს ალუმინს თუმცა არსებობს ასევე ისეთი ანტიპესპერანტებიც რომელიც შეიცავენ ალკოჰოლს და ასევე რომელიც შეიცავენ ესე ვთქვათ ალუმინსაც. Რა დაზიანებები შეიძლება გამოიწვიოს ალუმინის შემცველობამ ანტიპესპერანტში ის და ხშირ შემთხვევაში ისეთი დაზიანებებიც, როდესაც ვთქვათ ქირურგიული ჩარევაც არის ხოლმე საუფლე ჯირკვლებზე საჭირო, მაშინ როდესაც ხდება მისი დახშობა. Პირველი რომელიც ყველაზე ხშირად გვხვდება ხოლმე ეს არის დერმატიტები, რადგანაც არის სპეციალური ანტიპერსპირანტები, რომლის გამოყენებასაც უნდა ცოდნა, რომელიც აუცილებლად უნდა მოხდეს მისი დატანება ძალიან მშრალ დაუზიანებელ კანზე, რასაც ხშირ შემთხვევაში პაციენტი არ ითვალისწინებს, რადგანაც თვითონვე შეიძენს ხოლმე აი ამ ანტიპერსპირანტს, შემდგომ ვითარდება უკვე კონტაქტური დერმატიტი, რომელიც საკმაოდ ძლიერ ერი ქავილით სიცითლით გამოიხატება ხოლმე და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის. მისი მორჩენა რა თქმა უნდა ძალიან მარტივად შეიძლება სწორი დანიშნულებით და შემდგომ უკვე სწორად თუ გააგრძელებს აი ამ ანტიპერსპირანტის გამოყენებას ეს პრობლემა იქმნება. რაც შეეხება ეს რასაც თქვენ ამბობთ აი საუფლე ჯირკვლების დახშობას, ის შეიძლება როგორც ანტიპერსპირანტის ფონზე იყოს მაგის გარეშეც მოხდეს საუფლე ჯირკვლის დახშობა და ამ დროს თუ კი მას ესეთი რომ ვთქვათ მედიკამენტოზური მკურნალობით ვერ ავალაგებთ, შესაძლებელია რა თქმა უნდა რომ დაგვჭირდეს უკვე ქირურგიული ჩარევა. Ძალიან დიდი მადლობა, ნინო, ძალიან საინტერესო ინფორმაციისათვის, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დავიწყეთ გამონაყარით, ესე ვთქვათ, ჩვენი გადაცემა და მოდის ახლა ზაფხულის სეზონი, ხშირ შემთხვევაში მაგალითად კოსმეტოლოგები გამონაყარის დროს პაციენტებს აი ზაფხულის სეზონისთვის აძლევენ ხოლმე რეკომენდაციას, რომ თავი შეიკავონ სხვადასხვა პროცედურების ჩატარებისაგან. Რამდენად ეს სწორი რეკომენდაცია არის და თუ არის რაიმე ტიპის გამონაყარი, რამდენად დასაშვები არის თუ პაციენტმა არ იცის რა ტიპის გამონაყარი არის ეს მზის რუჯის მიღება კიდევ ერთხელ რომ გამმარტოთ ეს მსმენელისათვის და ბოლოს ესეთი მესიჯები, სასარგებლო მესიჯები ზაფხულის სეზონისთვის რა იქნება ჩვენი მსმენელისთვის. პირველ რიგში მანამდე სანამ გავიგებთ თუ რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, პირველი მესიჯი რაც იქნება ეს არის რომ თუ კი პაციენტს აქვს სოკოვანი ან რაიმე ესეთი ინფექციური პროცესი კანზე, ეს იგი უფრო რომ გავმარტო თუნდაც ჩირქოვანი პროცესი, მაგ დროს რა თქმა უნდა არ არის მიზანშეწონილი ზღვის და მზის აბაზანები, რადგანაც ეს ამ პრობლემას უფრო მეტად გავრცელებს და შესაბამისად ეს დაავადება უფრო მეტად გამწვავდება. Ასევე უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა ის, ვისაც აქვს მიდრეკილება ლაქებისადმი.
Ամշեմ տխեվաշից մզե ամ լակեպս գաղթիս ու պրոմ մետատ շեսամչնևս ու պրոմ մուկի գաղթեպա ես լակեպի, դա շեսաց լեպելի է մողթես պրովոցիր, բատա կիտև ու պրոմ մետի գաչնդես, ասև է ձալիամ նյուշնալովանի վիսացակուս Սերտկարի տրամմարիս, ձալիամ նիշնոլովանիերով այս սագիտխեպի սերովտկատ իղոս մոգվարեպուլի, ամի շեմ տկոմ ու կերատքմա ու դա ճանսաղին ամզե ուրի ձալիան կարգիա, դա ամիսատույս պիրվել ռիկշի, կանի ու դա իղոս Մոնդա զիզգան դամցավի վակտորիանի կրեմը բիս կամողեն է, բասացխը բիս կամողեն։ Ձալեն դիդի մատլուբա, ձալեն սա ինտերեսոր չէ ու բիսատվիս մեի մեդի մակուսրոմ չուենիմ սմենել գայի թվալիցին էպս, աղնիշուն ռեկոմենդացի էպս, ամզիս ռուջտան մի մարդեպաշի, վինայիտան ռոգործ աղխունիշնետ գանսակութրը Հավին այդան ես առամ խողոտ կանի ստրուկտուրազի առամ էտ զոգադատ օրգանիսպս է իծոս կարգոլ պատոլոգի որի ծուրեպիս ծուլեպեպիս դածուրաս դա պրովոցիր է բաս սխադասխադա ավադեպեպիս, ակտան գամում դինարեմ Դիդի մատլոբա մինդա գադա ուխատոմ նինո սանոցես, եկիմ դերմատոլոգս գադացեմ աշի մոնացել լով բիսատույս, ատքենքի գիսուրոտ պետների դասվեն է բաց արմատեպուլի գույրա, դա չվեն մումավոլ որշաբաց իսև աղծուլբաց գադացեմիս ամխանի, դա կետև արդխոլ շագախսենետ, չույնիս դումարը գաղթտատ հեկիմի դերմատոլոգի կավուտոնի նինո սանոցը, բետնի էր գույրասկի սուրվեպ տնախվամդիս։ Հաղունդա վիցոդետ ծնեմի շեսախեպ, անշեմ ու գիտիա չակիկմա, թու ակտքիվդա տխերխեմալի անվեր շվելի ծախսրեպիս տկիվլս, գաղթ ալերգի ուլի ռիակցիա սակվեպիս մի մարդ, նիպիս մի էր սամեդիցինո թեմազեպ, պրովիսիոնալի Կատարակտիս պեմտո տեկնոլոգիամ սոպրիոշի պիրվելի ծիպրուլի միկրոսկոպիս, արտևո ռվասիս գամողեն էպիտ։ Ջավրիշվիլիս կլինիկա օպթալմիջի, իմիջս կմնիս մխոլոտ ախալի տեկնոլոգի էպիտ։